Showbiz აღსანიშნავად სამტრედიაში შოუ კონცერტი გაიმართა. სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე მოწყობილ სცენაზე ნუცა ბუზალაძემ, სოფო ბედიამ, ანსამბლმა ფაეტონი და გუფი ლენდმა იმღერეს. საღამო ამიკო ჩოხარაძესა და ლევან გოგორელიანს მიყავდა. Პირველად მოგს კონცერტი სამტრედიაში, პირველ დღეს სამტრედიაში და ძალიან მოხარული ვარ, იმიტომ რომ თვითონ ხალხი ძალიან თბილად შეკვდა ყველას. მომღერლები სხვა შორის ძალიან განსხვავებული ვიყავით, ანუ სხვადასხვა ჟანრის. და რა ვიცი, მე ვფიქრობ რომ მოეწონათ ჩვენი კონცერტი, იმიტომ რომ ჩვენ რა ვიცი, ჩვენი მაქსიმალური ჩავდეთ. მოეწონა ეს კონცერტი, ძალიან კარგი იყო, ჩვენ აქ მეგობრები შევიკრიბეთ, ძალიან კარგი მომღერლები იყო და გავერთეთ, რაც არა ძალიან მოგვეწონა და ეს შობა ძალიან კარგია, რომ გარეთ შევხვით და ესეთ კარგ სიტუაციაში. სრულიად საქართველოს მინდა გისურვოთ პირველ რიგში ჯანმრთელობა, დღეგრძელობა, სიხარული, სიყვარული. მოგვიანებით სცენაზე სამტრედიის მაჟორიტარ დებუტატი კახა კალაძე გამოჩნდა. კალაძემ სოფელ ნოღაში მცხოვრებ ქალბატონ ლიაშანიძეს შობის საჩუქრად ბინის გასაღები გადასცა. ლიაშანიძეს ერთი წლის წინ ხანძრის შედეგად სახლი დაეწოდა, ოჯახთან ერთად უსახლკაროდ იყო დარჩენილი. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის, ეხა მე მინდა სცენაზე ვთხოვ ქალბატონ ლიაშანიძეს, რომელიც არის სოფელ ნოღას მკვიდრი და ერთი წლის წინ მას დაეწვა სახლკარი და დიახ, დღეს არის შობა, დღეს ხდება სასწაულები და ყველა ეხა ერთად გავხდებით ერთი სასწაულის ნახველი, როდესაც ბატონი კახა კალაძე მას ქალბატონ ლიას გადასცემს სახლის გასაღებს. კიდევ უფრო მეტი აპლოდისმენტები მოგდა. დაუდეთ ხარში. უკვე მესამე წელია სამტრედიაში ხდებით შობას, ულოცავთ რაიონის მოსახლეობას და მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, სრულიად საქართველოს მინდა მიულოცო შობის ბრწყინვალე დღესასწაული ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს, მსოფლიოში ყველა ქრისტიანს, ვინც დღეს აღნიშნავს შობის ბრწყინვალე დღესასწაულს.